ვის მოუწევს ნარკოტესტის ჩაბარება პირველი შინაგან საქმეთა მინისტრი და მისი მოადგილეები არიან ირაკლი ღარიბაშვილის ორგანიზმში ნარკოტიკული ნივთიერების კვალი არ აღმოჩნდა. შინაგან საქმეთა მინისტრისგან განსხვავებით კი ამ დრომდე უცნობია გავლილი აქვს თუ არა ნარკოტესტი ქვეყნის პირველ პირს მიუხედავად იმისა რომ საზოგადოებამ მისი საჯარო დაპირება ჯერ კიდევ 2 წლის წინ მოისმინა. როგორია კანონის რეგულაცია და კანონმდებლების ნარკოტესტის შედეგები? პირველი სამინისტროს პირველი პირი იყო. შინაგან საქმეთა მინისტრმა მოადგილეებთან ერთად დღეს საკუთარი ნარკოლოგიური მონაცემები გადაამოწმა. ტესტმა აჩვენა, რომ ნარკოტიკული ნივთიერება არც ღარიბაშვილის და არც მისი მოადგილეების ორგანიზმში არ აღმოჩნდა. ჩემი მიზანი არის, რომ სამინისტრო გაჯანსაღდეს მთლიანად. ჩემი მიზანი არის, რომ სამინისტროში დაინერგოს ჯანსაღი ცხოვრების წესი. ჩვენ ვიმართებთ ნარკომანიას და ყოველგვარ მარგიერებას, რომელიც საზოგადოებაში არის დამკვიდრებული. ასე რომ მოუწოდებ სხვა სამინისტროებს, ჩემს კოლეგებს, რომ ანალოგიური აქცია დაგეგმონ უახლოეს მომავალში, ვინაიდან ეს იქნება ძალიან კარგი აქცია, ძალიან კარგი ღონისძიება და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დადებით შედეგს გამოიღებს. პირველი ჩაუბარეთ ამ თემას, როგორც კი ტექნოლოგიას დანერგავთ. გიგი წერეთ, ეს მაინდა მეთმები არ მქონდა ნახე, მაგრამ ისიც კი ალბათ სადმათ მოიძიებს ერთ ხერს და აუცილებლა ჩააბარებს. პრეზიდენტის ამდაპირების შესრულებას უკვე 2 წელი ყოფილი დეპუტატი უშედეგოდელის. დიმიტრი ლორთქიფანიძე ირწმუნება, რომ მიხეილ სააკაშვილს ნარკოტესტი არ ჩაუბარებია. სიტყვა სიტყვით მახსოვს, რაც თქვა, მან ჭიპაშვილს დაავალა, რომ ერთი კვირის განმავლობაში ლაბორატორია მოეყვანა შესაბამისობაში და ის იგი იქნებოდა პირველი მოხელე, რომელიც ჩააბარებდა თმის ღერს და ამითი მისცემდა მაგალითს და აიძულებდა ამავე დროს, რომ ყველა თანამდებობის პირს ჩაებარებინა და გამოვლენილიყო მათ შორის ნარკომომხმარებელი. მაგრამ მან ეს პირობა დაარღვია. ნარკოტესტი პრეზიდენტ ჩაბარებული, როგორც ჩანს, არა აქ. ყველაზე მეტად ეხლა მიყვებოდა, რომ შემოვიდა რუსეთიდან დიდი რაოდენობით ნარკომატიკი, რომელსაც ქვია კროკოდილი. და ეს კროკოდილი რაში გამოიხატება? თურმე რო გაიკეთებ თუ სვავ თუ როგორც არის, გონია რომ მიდიხარ წინ და იწყებს იაროლს უკან. სადარბაზოებიდან მომრავლებული ცარიელი შპრიცებით შეწუხებულმა პრეზიდენტმა ქვეყანაში ნარკოდანაშაულის ზრდის შესახებ განცხადება არაერთხელ გააკეთა. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში ვერ გავარკვიეთ, არსებობს თუ არა ქვეყნის პირველი პირის ნარკოტესტის დამადასტურებელი ცნობა. პრეზიდენტის თანაგუნდელები კი ამბობენ, რომ მათ შემოწმება უკვე გაიარეს. ყველა პარლამენტარმა გაიარა ეს ნარკოლოგიური შემოწმება. დღეს ჩვენ ნახეთ შინაგან საქმეთა მინისტრის, ასე ვთქვათ, მოჩვენებითი გავლა ნარკოლოგიური ტესტის. მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ახალ ხელისუფლებაში, მათ შორის ბატონი ირაკლის მოადგილეები, ჯოს ბატონი დაბადაძე არიან, ძალიან აქტიურად იყვნენ ჩართული ნარკო საქმიანობაში, ნარკოტიკების გავრცელებაში საქართველოში. ექსპერტიზაზე წარმოდგენილ თმის ნიმუში არ აღმოჩნდა ნარკოტიკული საშუალებები და ფსიქოტროპული ნივთიერებები, ოპიატები. ყოფილი დეპუტატის განცხადებით, კანონში არსებული რეგულაცია დეპუტატებს და ასევე მთავრობის წევრებს ნარკოლოგიური შემოწმების გავლას ავალდებულებს, თუმცა ფორმას გააჩნია. სხვა საკითხია, რამდენად აკმაყოფილებს მეთოდოლოგია ნარკოტესტის ჩაბარებისა მოთხოვნებს. ვინაიდან დღეს შარდის ანალიზით კეთდება მხოლოდ ეს ექსპერტიზა და რამდენად ჩემთვის ცნობილია და არაერთ თანამდებობის პირსაც დაუდასტურებია ეს კერძო საუბრებში, რომ მანიპულირება ამ შემთხვევაში სხვისი პრეპარატის გამოყენებისა არის სავსებით შესაძლებელი, რაც გამოირიცხება იმუნოფერმენტული ექსპერტიზის ჩატარების შემთხვევაში. შინაგან საქმეთა მინისტრის გარდა ნარკოტესტის ჩაბარება სავარაუდოდ სხვა სამინისტროს პირველ პირებს და მათ მოადგილეებსაც მოუწევთ.